თან თქვენ წარმოიდგინეთ, ეხლა რა პერიოდი იყო, რატომ მოვიტანე ეს ავტომობილი? ხო, აი მერსედესი. ხო. რომ მანდ აქცენტი კეთდებოდა უმეტესწილად ამერიკის ბაზრისთვის. და ამერიკის ბაზარზე, ხო, მით უმეტეს რომ ვაიმე ვერ გავხსენი. ხო. მით უმეტეს რომ ეს ავტომობილი უკვე ძალიან პოპულარული იყო. ამას როდსტერ ვერსიაც აქვს. და აი რო იტყვიან, აი ლიწინით იყიდებოდა რა. ამის ვიდეოც გვიდევს. ხო, მით უმეტეს რომ მსახიობები გინდა, ეს კინოვარსკვლავები გინდა, შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, ხო, რა მარტივად რომ ვთქვათ, მაფიოზები გინდა, პოლიტიკოსები გინდა, რიგი იდგა. მაგაზე. ამ მანქანაზე და აი ამ მანქანაზე. კორვეტზე. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ მაყურებლებო, რომ აი ესეთ ბრენდებს უნდა გაუწიოს კონკურენცია. გაუწიოს კონკურენცია. თან დაცემულია რა. ხო. ფაქტიურად. მით უმეტეს, რომ ნელ-ნელა ზემოთ ამოდის. და მაგიტომ მოიგონეს ესეთი მანქანა.